ცოტა მწვენია, მაგრამ უნდა გაჩვენოთ. ან ჩემი სახელმწიფოს იმწვენია ცოტა. ანუ სოფელა სურეთში გვაწვდიან სასმელ წყალს. დავაყენეთ ფილტრი. რამდენი ხანი? ვეთ შეიძლება ორი კვირა. ორი კვირა არის ხო? ორი კვირა არ არის გასული და გაჩვენებთ რა მოხდა. დრამ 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 და დო დო აი ნახეთ რა მაგარ წყალს გვასმევენ. თანაც გაფილტროს, გოგნებენ ფილტრავთა. ეხლა მე მიჩნდება კითხვა, ვინც ამ წყალს სვავს, ჯანმრთელი იქნება? ალბათ შეიძლება ჯანმრთელი არის, ხო? ო. Dreck macht Speck, Dreck macht gesund. Ah, mach. Mai, So eine Maske war. Ja, genau. Und jetzt hab ich, Oh. Also, Marcel kann gehen, aber ich schicke mal. Gar kein Genau. Ausgang. Hoffentlich sind keine Schwermetalle drin. Und für meine Tochter auch noch ein bisschen Maske. Magst du nicht? Magst du nicht? Magst du nicht? Aber ich zeig dir das Wasser, schau. Schau. Schau Ganz mal. viel Dreck. Das ist so krass. გული ამერევა ახლა რა ხოლმე არის? ხოლმე პირო უნდა ვირიდოთ ახალი ფილტრი თუ როგორ იქნება? კითხოთ სახელმწიფოს. ესე გიყვართ თქვენი ხალხი? რა კარგი ტალახია. რა კარგი ტალახია. მოდი. კიდე მოკოცო. მოდი რა გოგო გადაირია. კარგით ხალხო, ეს სირცხვილი არ არის ეს? რეებს აკეთებთ? რანაირ წყალს თავაზობთ ხალხს? შემირცხვენია თქვენი პირი. პირი სახე და რა ვიცი სახელი და რაც გინდა ის გეკვათ ჩემთვის, თქვენ სახელმწიფო არ ახართ. თქვენ არ ახართ. კარგად. ასურისებო არ დალიოთ ეს წყალი, ნახეთ რანაირი ტალახია, ნახეთ. აი უკვე კანი შემ გამიკვება. არ ვიტყუები თუ გინდა თქვენ შეამოწმეთ და ნახავთ რომ ერთ კვირაში ზუსტად იგივენაირად დაგროვდება ტალახი. ეს არ არის სარწყავი წყალი, ეს არის სასმელი წყალი. კიდევ ერთხელ დავასუსტოთ რომ ეს არის სასმელი წყალი. წავით, აბა თქვენიც.